ეს მცარე რეალობა, მაგრამ მაქვს ფანტაზიის უნარი, ამ ბილწი ლექსიკით ამბიც რომ შევუტიო უდარით, მინდა ცხვირში ამოვადინო, არ მიმტყუნებს ტექნიკა თბილისის მერის მოწოდება, რომ წავიდეთ ქვეყნიდან, თქვენ გინდათ შერეს მექსიკა, ხო? მე კი მინდა მეტად ჩემმა ქვეყანამ სინათლე ერთად დავინახოთ. ეს არის ჰიპ-ჰოპური მძიმე არტილერია, რადგან აქ ჯერ ბალაგანი და ისევ ბესპრიდელია. პროტესტს დაკარგული აქვს იერსახე და აქციას, აქ არავინ არ გამართავს, მე მოვტან ყველა ფრაქცია, დღეს ყველა ქცევას ვადებ ვეტოს და რეპერულ სანქციას. ვერავინ გვაქცია მონად და ვერავინ გაგვაქცია. და ახია ჩვენზე, ახია ქართველებზე, ახია ხმის მიმცემზე, მშობელზე და მრიგებელზე. არ უნდა მიწევდეს აქ საუბარი სნეზე, მაგრამ შარლატანებთან ერთად ვიმყოფები გემზე. და რა ბიციც და სიტყვას დავდევი, იმ ბიტს და სიტყვას ბოლომდე გავყევი. მოდი აქ იხსნი ნათლად და გარკვევით, რამდენი ფრაქცია არის დასარბევი. და უკვე შენც შეგიძლია დამინცახო პარტიზანი, რადგან თავში მაქვს იდეები პარტიზნული, სამართებლის მაგივრად ხელში მაქვს კალმის ტარი. ჩემთან ერთად კიდევ რამდენია გახიზნული. ის ეს ტრეკი? ეს ჩიკვა სიმონ. ხვადი არის თუ ძვარი, ლეკვი ლომი სწორი ჰოდა მიადგა ბერომაც კავკასიური რას გონი. მიეც ხელში ქართველს ხმალი არ სჭირდება ბრონი და გადაფაროს ნანახმა ერთხელაც ჯერ განაგონი. ჩვენია ოქტაგონი, ჩვენია დიდი სცენა, ჩვენი ქმნით ისტორიას ქართველი არ მარცხდება. მე ვიცი რომ ფასდება შრომა რომ დავერდები და სანამ აქ ჩემი ძმა ჩხუბობს მაგამდე არ ვმღერდები. ჩვენ არ ვჩერდებით არც წინ არც ახლა, ვარცა და რაჩოსი არ გვეტყობა დახლა. შევივსოთ მუდამ რაც ცხოვრებაში გვაკლდა და უკან არ ვიხევთ სულ მაღლა, სულ მაღლა. ზევით ნაბიჯ ნაბიჯ მივემართებით სიტყვების ზედ მეტია დამოქმედებით მუდამ ფაქტებით ქართული სულის კვეთება ქართველი დივერსანტები თუ ვეღარ დაგვინახავ ცხადად წილში მოგელანდებით ესაა ქართველი და მიეცნა მსველი ჩვენი ბარი მდადამდელო და ჩვენი კარდაველი ისევ ჩვენი სამაჩაბლო ჩვენი აფხაზეთი ქართველი არ ჩამოწერო ყველაფერზეა წამსვლელი. თითქოს ხმა მესმა მეწინაპრების ასომთავრულის ძველი ლანდების ომში ბრძოლის წინ მნათობს სანთლების რამდენჯერ მომკლავ დავიბადები. აქ ყველა ჩემი ანის მუჭი გააწრის ვიცი და ბრძოლა სიკვდილამდე უკვე დავდე ეგ ვიცი ქართველად ვიბადები ანუ უკვე გაქვს ნიჭი დავითის ხატი გულზე და მენტალობა ამის. რამდენჯერ მინდოდა მეთქვა რომ ამ უწმინდურობაში შევინარჩუნე წმინდა ღირდა ქალაქი სულ ყველა მოგონებად, მაგრამ ზუსტად ამ ქალაქში ოცნებები გამიფრინდა. რამდენს გაუფრინდა და ჩაეყარა წყალში. აქ მოწონთ ადამიანები სიცოცხლით თამაში. აქ იბარებენ ცოდვებს, ვერ აბარებენ ზეცაში. აქ ყველა ნიჭიერი ვარდება ნარგადას ღრამში. გონში თუ აზრში, მაგანეთში თუ გზეთში ხარ ხოტში, სულ ტყაში, სულ ბოლში, სულ შარში ან სმაში, სულ გზაში და გონია გაქვს შანსი. ეგ სიმართლე რომ მოხვდა ყურში, იმიტომ გაქვს რა ტანში. თვალები ჩიკო არ იტყუებია როცა გინდა დანახვა, მაგრამ არ გენახებიან როცა გინდა გამოიდაროს და სულში წვიმებიან. ნეტავ ნახო რა რთულია ან რა გრძნობით მიწერია. ჯერ გამიცანი მოდი მერე ისაუბრე ჩემზე. არ ყოფილა მარტივი აქ სიარული მთებზე. ეკლებზე როზი ხარ დაფიქრდი ვინ დაგსვამ მანდ მერე გაიაზრე კარგად შენ ვინ ხარ და რა კაცი კაცად ვარგოდეს რა უჭირს ამოსა ძველი საქმობს ყველა შინაგანს ურჩევნია სახე მზერისა ხო და მოუთხრ ყველა ვინც არასწორ სიმღერებს აქ და ვიცი მათი აზრები როგორია წერისას. არავინ არა ვერავის შენი.